ქუთაისის საეკლესიო საავადმყოფო ქსენონმა საერთაშორისო აკრედიტაცია მოიპოვა. სერტიფიკატის გადაცემის ოფიციალურ ღონისძიებას კლინიკის მმართველი მეუფე იოანე, კლინიკური და ადმინისტრაციული ხელმძღვანელი, საერთაშორისო და ადგილობრივი ჯანდაცვის ექსპერტები დაესწრნენ. ქსენონი ერთადერთი მრავალპროფილური კლინიკაა, რომელმაც რეგიონში საერთაშორისო აკრედიტაცია მოიპოვა და კანადის სტანდარტები დააკმაყოფილა. დღეს ჩვენი გუნდისთვის განსაკუთრებული დღე არის, რადგანაც ერთობლივად ავღნიშნავთ იმ ჩვენი ძალიან დიდი შრომის შედეგს, აკრედიტაცია კანადის პლატინის სერტიფიკატის ოფიციალურ გადმოცემას. ეს მხოლოდ სიტყვებია და ამ სიტყვების უკან არის ძალიან დიდი შრომა, რომელიც მიმდინარე წლის განმავლობაში თითოეული ჩვენი თანამშრომლის ერთობლივი გუნდური მუშაობის დაუღალავი შრომის შედეგად იქნა მიღწეული. აკრედიტაცია ეს არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ დავუახლოვდეთ საერთაშორისო სტანდარტს. ეს არის უმაღლესი ჯილდო და დასტური იმისა, რომ ჩვენი კლინიკა დღეს ევროპულ სტანდარტებს გავიდა და აგრძელებს მომავალში კიდე განვითარებას. ამის რესურსი, ამის პერსპექტივა გააჩნია ჩვენ კლინიკას. მადლობთ ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა მთელმა კოლექტივმა. ეს არის უდიდესი წარმატება საქართველოს ჯანდაცვისათვის, ეს არის უდიდესი წარმატება ქუთაისისათვის და მთელ დასავლეთ საქართველოსათვის. პირველად დასავლეთ საქართველოში არის უძლიერესი მაკრედიტირებელი ორგანოს მიერ აკრედიტირებული სამედიცინო დაწესებულება. ეს ნიშნავს იმას, რომ ქუთაისში არის ხარისხიანი ჯანდაცვა. არა მარტო ხარისხიანი, არამედ ხარისხიანი ჯანდაცვა, რომელიც არის დამტკიცებული, სერტიფიცირებული და აღიარებული საერთაშორისო დონეზე.